საქართველოს უკრაინის გვერდი დგას და ამ გზას არ გადაუხვევს. Პარლამენტის თავმჯდომარის სიტყვა 45 ქვეყნის წარმომადგენლებმა მოისმინეს. შალვა პაპუაშვილმა ყირიმის პლატფორმის პირველ საპარლამენტო ასამბლეას მიმართა და ქვეყნის სახელით ომში მყოფი სახელმწიფოს მხარდაჭერა კიდევ ერთხელ დაადასტურა. Საკონსულტაციო და საკოორდინაციო ფორმატი გასულ წელს უკრაინის ინიციატივით შეიქმნა. Mizani usaptxoebis mzard gamoçoebs reagireba da rusetze saerteshoriso tsnexis gazrda aertienebs 40-ze met saxamtipos saerteshoriso organizatsiebs matchoris evrokavshirsats tslemandeli sakanomdeblo shekrebis shedegebs maka abuladze gagvatsnabs khorvatiidan Hatia, Irmis platformis, Tavari summiti, dasruda, declarații, smirabit, romlis tanahmadat, odsteuksi, kvehnis parlament, istamjdomarem, kidevertchel, kvehtchmadam harida ucira, Ukraina sta, aera misi suverenitate. Am platformis, inițiatori, tavis droze, Vladimir Zelenski, hodam izgatuali sinabit rom Ukraina, ahlati, budžus, tavis oplebistuis, summits, kievis neacuad maspin zlob Zagrebi. Mimartov celikonda, Vladimir Zelenski, Isa obra ocupirea Bucherimze, asta va im omze romelit, am drum de mim din Areops. Ucraina este sa ierto jamshi, gzamnili aseti, horom ahlat, civilize buli samkaro, unda gaertian des sa iertom tristin ardeg. Magali tribune bidan, dres, olas gzamnili, da, olas etan, da, imazerom, rusetis agresia, unda dagmon, matstan dialogi, ahla, amet abzet, armo udgenelia, da, asta va movis minetis rom, brzolo, unda gagrzel des gam. La Cehheba, Sakartolo, Sakartolo, Irterti, Moldova, Stanertat, Romosat, Sakutar, Tauzia, Gamotili, Rusulia, Agresia, da, Mimartua, Shaua, Papua, Shulis, Hoasave, Sakmao, Dvrceli, Romomats, Ganat, Hadarom, Rusulia, Agresia, Zimeshe, Degebi, Sakartolo, Skarga, Daugs, Sakartolo, Amdrom, Deganis, Sunaidan, Ruseti, Klausap, Hesar, Muadges, Chonikov, Nestuis, Misit Kmit, Imgzam, Romelic, Othmut, Teatianic, Labida. Sakartvelom gaiara am bzolaši peuri gakvatili gvasala da papuašulis ganvartabit martslats qvelaze mnishnelovani aset dros aris saertashoriso partniorebis ertianoba man sakutari sitqvit gamosla aseti frazit daitsqo sheidzleba dasavletistvis moulodnelia rom ukrainis mosakhleobam bombebis tsvimashi gaiqvidza tumtsa es ariqo gasakviri sakartvelostvis da moldovastvis romelsats es gza ramdenjerme ukve gavlili akt 24 თებერვალს უკრაინელმა ხალხმა ბომბების წვიმაში გაიღვიძა. დასავლეთში ბევრისთვის ეს შეიძლება მოულოდნელი იყო, მაგრამ სამწუხაროდ ჩვენ ქართველებს, მოლდოველებს და უკრაინელებს ეს უკვე არაერთხელ გვქონდა გამოცდილი. ჩვენ ვიხილეთ რუსული ტანკები, როგორ ანადგურებდნენ საქართველოს სოფლებს, რუსული თვითმფრინავები კი როგორ ბომბავდნენ ჩვენი უკეთესი მომავლის იმედებს. ჩვენ შევეცარით ასობით ათასი ადამიანის გამოძევებას წინაპართა სახლებიდან. 2008 წელსა და 1990-იან წლებში მიღებულმა გამოცდილებამ სამი რამ გვასწავლა. Პირველი აუცილებელი აგრესიის ყველა დანაშაულის დოკუმენტირება. Მეორე, საერთაშორისო თანამეგობრობის ერთიანობისა და სოლიდარობის შენარჩუნება აუცილებელია როგორც უკრაინის, ისე რუსეთის მიერ დარღვეული სხვა ქვეყნების ტერიტორიული მთლიანობის სრულად აღდგენამდე. Და მესამე, საერთაშორისო თანამეგობრობამ დაჟინებით უნდა მოითხოვოს საერთაშორისო სამართლის ფუნდამენტური პრინციპების დაცვა. Ძალის გამოყენებით ტერიტორიული მთლიანობის პრინციპის დარღვევა მიუღებელია და მხოლოდ აზიანებს საერთაშორისო წესრიგს. Ჩვენ უკრაინელი ხალხის გვერდით ვთქვართ მიუხედავად იმისა, რომ საქართველოს თავად არის ეგზისტენციური საფრთხის წინაშე, რამე თუ ჩვენი ისტორიული რეგიონები დიდი ხანია რუსეთს აქვს ოკუპირებული. Საქართველოს მოსახლეობა და ხელისუფლება ყოველთვის თქვენ გვერდით იქნება. დიდება უკრაინას. Слава Украине. 2014 წელს, როდესაც რუსეთმა თავისი აგრესია დაიწყო, მან ეს დაიწყო ყირიმში. Პუტინის 8-წლიანი ომის შემდეგ არ არსებობს მსოფლიოში ქვეყანა, რომელმაც ვერ იგრძნო ამ აგრესიის შედეგები. Როდესაც ჩვენს ლეგიტიმურ საზღვრებს დაუბრუნდებით, ჩვენ დაგვჭირდება თქვენი გამოცდილება უსაფრთხოების, სამართლის, ეკონომიკური სოციალური განვითარებისა თუ ინფრასტრუქტურის კუთხით. Ასე რომ სწორედ ამას გთხოვთ, გააძლიერეთ ძალისხმევა, რომ მოხდეს სხვა ტერიტორიების დეოკუპაცია, მათ შორის დნესტრისპირეთისა და აფხაზეთის. Მომეცით პირობა, რომ აუცილებლად ესტუმრებით გათავისუფლებულ ყირიმს. ეს პლატფორმა დაინერგა იმისთვის, რომ დასრულდეს რუსეთის მიერ ყირიმის ოკუპაცია, რომ აღდგეს უკრაინის კონტროლი მის ტერიტორიებზე, საერთაშორისო აღიარებულ საზღვრებში. Სამწუხაროდ ვიცით, რომ რუსეთის ქმედებები უკრაინაში არის ერთი განზომილება. Ucraina
ucrainisa da democratiei cinaagamdeg misi tavdasxmisa. Rvatvia ruseti gaumartlebel da ara proporciul omsatsarmoebs ukrainashi. Adamianebi ighupebian izrdeba tolulta raodenoba da grzeldeba greva. Titeuli chvengani udebt pirobas rom vidgebit ukrainisa da ukraineli khalkhis gverdit. Amas vaketebt manam sanam gamarjobas armovipovebt. Qirimis saertashoriso platformis saparlamento samiti prezident Volodymyr Zelenskis iniciativit წარმოადგენს უმნიშვნელოვანეს მექანიზმს, რომლის მიზანია გაძლიერდეს საერთაშორისო რეაგირება რუსეთის ფედერაციის მიერ ყირიმის ოკუპაციაზე. მოსკოვში, როგორც შევიათ, ამ სამიტს ალქაჯების წვეულება უწოდეს. Რუსული არმია უკრაინაში მთელი ძალით შეიჭრა და მსოფლიოს დიდ ნაწილს არ სჯეროდა რა ხდებოდა. Თუმცა ევროკავშირის წევრმა სახელმწიფოებმა, ნატომ და სხვა ქვეყნებმა, რომლებიც იზიარებენ ჩვენს ღირებულებებს, რეაგირება სწრაფად მოახდინეს. Მათ პუტინის ანტიცივილიზაციურ ნაბიჯს ძლიერი ერთობითა და უკრაინისადმი მტკიცე მხარდაჭერით უპასუხეს. Platformis paralelurat kartuli delegatsia shekhodrebs martaws partniori kveqnebis tsarmomadgenlebs tsarmomadgenlebtan matchoris iqo Moldova da Saprangeti kartuli mkharis mtavari gzamnili Moldovastan da saubris tema iqo Evrokomisiis mier tsarmodgenili davalebis shesruleba matchoris mkharebma gatsvales mosazrebebi tu vin rogor khedavs am rekomendatsiebis shesrulebis gzas matchoris im rekomendatsiebze romelis bundova ania როგორც მოლდოვასთვის, ასევე საქართველოსთვის, რაც შეხება საფრანგეთთან შეხვედრას, ნიკოლოს სამხარაძისგან მოვისმინეთ, რომ ამ კონკრეტულ შეხვედრაზე საუბარი დაეთმო ჩვენი ქვეყნის ევროპულ მომავალს და რომ საფრანგეთის ხმა საქართველოს ევროპული ოჯახში გაწევრიანებისთვის აუცილებლად დასჭირდება. Unda შეხვედრები საფრანგეთის და მოლდოვის საპარლამენტო დელეგაციებთან, რა თქმა უნდა, ძირითადი საკითხი მოლდოვასთან იყო ის, თუ როგორ ასრულებენ ისინი საკუთარ რეკომენდაციებს, ჩვენ გავცვალეთ მოსაზრებები ერთმანეთთან, თუ როგორ შეიძლება ერთმანეთს დავეხმაროთ ამ რეკომენდაციების შესრულებაში, ერთმანეთს გაუზიაროთ ჩვენი გამოცდილება. Სხვა შორის, მინდა გითხრათ, რომ ზუსტად იგივე პრობლემების წინაშე დგანან მოლდოველებიც, რაც ჩვენ, არის ზოგიერთი რეკომენდაცია, რომელიც მათთვისაც ბოლომდე გასაგები არ არის და ჩვენ ისაც ბუნდოვანია, შესაბამისად ამაზეც ქონდა საუბარი. Რაც შეეხება საფრანგეთის დელეგაციასთან, იქ ძირითადად საუბარი იყო უსაფრთხოებაზე, შავი ზღვის უსაფრთხოება, ასევე ჩვენი ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებული მძიმე ვითარება, ხაზი იყო გასმული საფრანგეთის მხარდაჭერის აუცილებლობაზე, იმისთვის რომ ჩვენ მივიღოთ კანდიდატის სტატუსი, იმიტომ რომ საფრანგეთის ხმა ძალიან მნიშვნელოვანია ამ პროცესში. ჩვენ ქონდა სამუშაო შეხვედრები, სადაც განვიხილეთ რეკომენდაციების შესრულების პროცესი, ვინაიდან დიდი ნაწილი ამ რეკომენდაციების არის ანალოგიური და მსგავსი სამივე ქვეყნის შემთხვევაში. ჩვენ განვაგრძობთ კოორდინაციას უკრაინასთანაც, მოლდოვასთანაც, იმისათვის, რათა აღქმა და განხორციელების პროცესი ამ რეკომენდაციების იყოს მაქსიმალურად დაახლოებული და იყოს იმ სტანდარტებით ყველაფერი გაკეთებული, რომელსაც ელოდება ევროკავშირი. Ქართული დელეგაციის სამიტში მონაწილეობას უკრაინის უმაღლესი რადა გამოეხმაურა ტვიტერის ოფიციალურ გვერდზე. განცხადებაში ვკითხულობთ, რომ შალვა პაპუაშვილს და ქართულ დელეგაციას კიდევ ერთხელ მიეცა შესაძლებლობა, რომ ახლა უკვე ზაგრებიდან მხარი დაეჭირა უკრაინისთვის. Რაც შეეხება ყირიმის პლატფორმის მთავარ სესიას, ის უკვე დასრულებულია. ქართული დელეგაცია კი ზაგრებში ორმხრივ შეხვედრებს აგრძელებს.